მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. ქვემო ქართლის ტელეკომპანიის ეთერით წარმოგიდგენთ გადაცემას რუსთავის ადვოკატი. ჩვენი გადაცემა ეთერში გადის ყოველ სამშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა სამეზობლო სამართალი და აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ბატონ იოსებ შველიძესთან, ადვოკატთან. მოგესალმებით ბატონ იოსებ. დღევანდელი გადაცემის თემა, როგორც მოახსენეთ მაყურებელს, არის სამეზობლო სამართალი. ჩვენ ხშირად ვხვდებით სამეზობლო დავებს, რომლებიც არც თუ ისე, ასე ვთქვათ, სახარბიელოა მეზობლობაში დავები. აქედან გამომდინარე, გვაქვს თმენის ვალდებულება, გვაქვს რაღაც რიდი მეზობლებთან, ეს ტრადიციებიდან გამომდინარე იქნება, როგორც იქნება. აქედან გამომდინარე დავიწყოთ იმით, რომ რას ვხვდებით ძირითადად, რა დავები გვაქვს მეზობლებთან და ზოგადად მეზობლის პატივისცემა, ეს ვალდებულება შეიძლება ჩაითვალოს უფლებად, თუ როგორ არის კანონით გაწერილი? უპირველეს ყოვლისა მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ საქართველოს სამოქალაქო კანონმდებლობით უშუალოდ სამეზობლო სამართალი მეტნაკლებად ბუნდოვანი არის, არ არის სრული, თუმცა ამას ის გამართლებაც აქვს, რომ ზოგადად იმ სამართალ ურთიერთობებს, რაც მეზობლებს შორის, უშუალოდ მეზობლებს შორის წარმოიშობა, ისედაც არეგულირებს სამოქალაქო სამართლის სხვა ნაწილები, სხვა სფეროები არეგულირებს ისედაც. შესაბამისად, სამეზობლო სამართალში არის გარკვეული რამოდენიმე მუხლია, რომელიც კონკრეტულად სამეზობლო მეზობელთა შორის ურთიერთობას არეგულირებს. მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც თვითონ უშუალოდ სამეზობლო სამართალი არის დამყარებული ადათ წესებზე და წესჩვეულებებზე. უფრო მეტსაც გეტყვით, საქართველოში სხვადასხვა კუთხეში არსებულ სასამართლოებს თითქოს ერთი და იგივე დავაზე გამოაქვთ სხვადასხვა გადაწყვეტილება გამომდინარე იმ კონკრეტული კუთხის ადათ წესებიდან, მეზობლებს შორის ურთიერთობის ადათ წესებიდან. ანუ მიმუშავთ, ვიტყვი, ერთი და იგივე დავაზე სამეგრელოს შეიძლება სხვა გადაწყვეტილება იყოს მიღებული და კახეთში აბსოლუტურად სხვა. თუმცა კანონი ორივესთვის, კანონი ერთნაირია, მაგრამ იქ როგორ არიცით, მოსამართლე ხომ გადაწყვეტილებას იღებს თავის შინაგანი წმენიდან გამომდინარე, ასევე გადაწყვეტილებები მიიღება არა მარტო იმ კანონმდებლობით, რომელიც არსებობს, არამედ იმ არეალში, იმ გეოგრაფიულ ადგილას, იმ საზოგადოებაში, იმ ქვეყანაში არსებული წესჩვეულებების საფუძველზეც. შესაბამისად, ეს ცოტა ისეთი, აი, როგორც ახლა მოდაში არის სიტყვა, სენსიტიური მგზნობიარე თემა არის მეზობლებს შორის დავა. ამიტომ მეზობლებს შორის დავა უკაცრავად, მეზობლებს შორის ურთიერთობას. ამიტომ ყველაფერს კანონად ვერ ჩაწერ. ზოგიერთი რამ ისედაც ადათ წესებიდან და წესჩვეულებებიდან არის შემოსული. ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევა, როდესაც მოსულა მეზობლის მიერ გაბრაზებული, თქვა თუ ნაწყენი პიროვნება, რომელსაც უნდა რაღაც შეცვალოს, უნდა სასამართლოში წავიდეს, მაგრამ თვეებისა და წლების განმავლობაში ითმეს, იკავებს თავს ამისაგან, იმიტომ რომ როდესაც უჩივლებ სასამართლოში მეზობელს, არა აქვს მნიშვნელობა ამ პროცესს მოიგებ თუ წააგებ, ისევ იმასთან უნდა კონდეს ურთიერთობა და შენი ან კარის ან კედლის მეზობელია, ხო? აი, თმენის ვალდებულებასთან დაკავშირებით, რომელიც კანონითაც გვაქვს, ხო, თმენის ვალდებულება, სანდამდე შეიძლება ვითმინოთ? ჩემ თქვენ პირველ კითხვას დავასრულებ, ვარ თუ არა ვალდებულნი პატივიცემით მეზობელს. დიახ, საქართველოს სამოქალაქო კანონმდებლობით ეს ვალდებულება არსებობს, ჩვენ პატივს უნდა ვცემდეთ მეზობელს. შეიძლება სხვა მოქალაქის მიმართ ზოგადად ნეიტრალური დამოკიდებულება ჰქონდეს, ხო, ზოგადად რაღაც თქვა ქუჩაში, ხო, ნეიტრალური, აბსოლუტურად ნეიტრალური, თუმცა მეზობელს თანაბარი პირობების შემთხვევაში ვალდებულება არის, რომ პატივს ცემდეთ. ეხლა თქვენ რაც ბრძანეთ თმენის ვალდებულებაზე, გარდა სხვა ურთიერთობებისა, სამეზობლო სამართალი ითვალისწინებს ეგრეთ წოდებულ თმენის ვალდებულებას. ანუ თითოეული მეზობელი, გარკვეული თითოეული პიროვნება თავისი მეზობლის ქმედებებზე, ანუ მოქმედებაზე ვალდებული არის ითმინოს. მაგრამ ეს თმენაც, თქვენ სწორად შემეკითხეთ, ეს თმენაც არ არის უსაზღრო. თუმცა
რადოზი და რადონემდე უნდა ითმინოს, აი სწორედ ეს არ არის ასე კაფიოთ განსაზღვრული. სამწუხაროდ. აი ხშირად ყოფილა შემთხვევები, აი კონკრეტული მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ცეც ზოგადი მაგალითი. არის რესტორნები, კაფე, ბარები თუ რაღაც ინსტრუმენტი, სადაც უკრავ, სადაც ვერიან და შენობაში ცხოვრობს ხალხი, ხო? შეიძლება ვიღაცას საკუთარ ბინაში ქონდეს, ვიღაცას რაღაც ოფისივით ქონდეს, ან შეიძლება იყოს სხვა რესტორანი, რომელშიც უკრავს მუსიკა, ჩართულია იქ რაღაც კონდიციონერი და ასე შემდეგ, ეს ხმაურიანი მოწყობილობა. თუ არსებობს რაიმე საათები, რომლის იქითაც ეს ხმაური უნდა ჩაიხშოს, ან ზოგადად რამდენი უნდა იხმაურო. ესეთი მომენტი არის. უპირველეს ყოვლისა, სამოქალაქო კანონმდებლობით მნიშვნელოვანია განსაზღვროთ რა ითვლება მეზობლად, რას ნიშნავს მეზობლობა სამოქალაქო კანონმდებლობით. მეზობლობად ითვლება ის პირები ითვლებიან, რომელთა ქონებამ შეიძლება მეზობლის ქონებას მიაყენოს ზიანი. ანუ გამომდინარეობდეს მისგან საფრთხე და უყურეთ რას ვამბობ, მიაყენოს ზიანი. ანუ რას ნიშნავს ეს? არ არის აუცილებელი მანდამაინც ღობის მეზობლები იყვნენ, ან კედლის მეზობლები. შეიძლება მაგალითად მე მქონდეს თქვა საცხოვრებელი სახლი და რამოდენიმე კილომეტრში, თქვა 1 კილომეტრში იყოს ნავთო მომპოვებელი ქარხნის რაღაც ქარხანა სიტყვაზე 1 კილომეტრში, ან რაღაც იქ ჭაბურღილის ანძა და ეგეთი რაღაც ხო ხვდებით, აი თქვა 1 კილომეტრი ასულაც არ არის აუცილებელი 2-3 მეტრში იყოს მეზობელი. აი ისიც ითვლება ჩემ მეზობლად, იმიტომ რომ იმ ნავთო მომპოვებელ ქარხანას შეუძლია თეორიულად მომაყენოს ზიანი. შესაბამისად არსებობს იმის დაზიანების, ხო, იმის მხრიდან. იქ იმის მხრიდან შესაბამისად იმ არეალში რაც ყובה, ყველა არის მეზობელი. აი როგორც ის ხომ გადის ხოლმე. ბატონო, სანამ მაგას ვიტყოდეთ, აი მილი რო გაიყვანეს ვთქვათ ბაქო ჯეიხანის და მილიდან გარკვეულ მანძილები არის. მანძილზე არ შეიძლება რომ ადამიანი ცხოვრობდეს თუ რაღაცა. კი, არის ეს მანძილები, კი, დიახ. პრინციპი იგივე არის. შესაბამისად, იმიტომ რომ იმ მილმა შეიძლება მიაყენოს იმ საცხოვრის ზიანი რამე რომ მოხდეს. ხმაურზე, ხო, რა შეიძლება ხმაურს. არ მინდა შემეშალოს, ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსის მიხედვით ხმაური შეზღუდულია ორი მაპატიებს ტელემაყურებელი ზუსტად თუ არ თქვი, მაგრამ პრინციპს დაახლოებით სწორად ვამბობ. ორი ზღუდი არის, ანუ 20 საათის შემდეგ და 11 საათის შემდეგ. ხმაურის დეციბალებით იზომება ხმაურის სიმძლავრე, რომელიც უნდა კონდეთ წესით ან ზედამხედველობის სამსახურს, ან პოლიციას, შინაგან საქმეთა სამინისტროს, და თუ არის ხმაური. ეს არ არის აუცილებელი იყოს მაგალითად საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილი ან სასკვების ობიექტი. ეს შეიძლება უბრალოდ ქვედა მეზობელი იყოს, რომელიც ხმამაღლა უსმენს მუსიკას სიტყვაზე. თუ ის ხმაური ჯდება კანონმდებლობით განსაზღვრულ ჩარჩოებში, ანუ კიდევ ერთხელ მოვიხდი მაყურებლების წინაშე ზეპირად არ მახსოვს, ანუ იმ დეციბალების სიხშირეში თუ ეტევა კანონმდებლობით დაშვებულ სიხშირეში, მაშინ ეს არის თმენის ვალდებულება. სწორად გამიგეთ, ეხლა თუ მაგალითად მეზობელთან უკრავს მუსიკა ზოგადად, ჩაულებრივი მუსიკა, ძალიან ეხლა ხმაური და ყვირილი არ არის, მაგრამ სისტემატური არ უნდა იყოს, ხო? ხო, იმანაც ხო უნდა გაითვალისწინოს მეზობლის. სამაგეროდ იმანაც უნდა გაითვალისწინოს, მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, აი თუ მაგალითად ისეთი მუსიკა არის, რომელიც ეს ხო, აი იმიტომ ვამბობ, ეს ყოველთვის ყველაფერს ასე ვერ გაწერ კანონმდებლობი და ეს არა მარტო ქართულ კანონმდებლობაში მერწმუნეთ, სხვა ქვეყნების კანონმდებლობაშიც ან რთულად რეგულირდება, ან თითქმის ბუნდოვანია, იმიტომ რომ რა მუსიკა ეხა მეზობლების მუსიკის სიყვარულზე და ჟანრის სიყვარულზე რთულია, შეიძლება სულაც კლასიკურ მუსიკას უსმენდეს ძალიან დაბალ ხმაზე, მაგრამ ჩვენთან ძირითადად საბჭოთის დროს აშენებული შენობებია, რომლებთაც უმეტეს შემთხვევაში ძალიან წვრილი კედელია და შეიძლება გვერდით მეზობელს ხმა არ არის დახსული. ძალიან ხო და სულაც ახსენებ მომდებდეს შენობებს, სადაც ბეტონის კედლებიც არის. შუბერტის და ბახის მოსმენა, თქვა, ანუ ხმაური კი არ იყოს, უბრალოდ ეგ მუსიკა არ მოწონდეს. ამ შემთხვევაში ცოტა მოუწევს მოთმენა,
ეხა მის ამ სურვილებზე ვთქვათ, ის ვერ აიგძალავს მუსიკის მოსმენას. მეზობელი, თუმცა იმანაც უნდა გაითვალისწინოს ამ სურვილები და თუ ასე ძალიან უყვარს თქვათ კლასიკური მუსიკა და ამ დროს წუხდება ეს მეზობელი, სწორედ ისა ეგ არის თმენის ვალდებულება, ურთიერთმენის ვალდებულება არის, ანუ არ არის აუცილებელი მხოლოდ და მხოლოდ და ყოველთვის ერთმა უთმინოს მეორეს. მეორემაც რა უნდა ითმინოს? გაიკეთოს ხურსასმენი და რახმაზეც უნდა და როგორც უნდა ისე ისე უსმინოს მუსიკას. ხო, ანუ არის ხოლმე შემთხვევები, როცა პრინციპულად ხო თქვა, გვაქვს რაღაც დაწესებულება. დაწესებულებებზე მინდა ზუსტად თქვა. იქ არის, იქ სულ არის, ხო თქვა, რა თქმა უნდა. ყველა ხო ვერ გაიკეთებს ხურსასმენს. ესე იგი, ეს კანონმდებლობა ყველა უნდა იცოდეს. მე ასე ვიცი ხოლმე შემთხვევაში, რომ მეტნაკლებად თვითმართველობის ორგანოები, ესეთ ორგანიზაციები ყველა საფრთხილებენ, შესაბამისად ისინიც უკრავენ დაბალ ხმაზე და ეხლა ამ ბოლო დროს წამოვიდა როგორი რაღაცა, იცით, სადაც უკრავენ კედლებიც, ფანჯრებიც და კარებებიც, თქვათ, ისე არის შეფუთული, შემინული და ისე არის დამხშობი, ხმის დამხშობები არის და რომელიც გარეთ არ გამოდის. ეხლა ამ თმენის ვალდებულებაზე ვიტყვი ერთი ორ სიტყვას, იცით რა შემთხვევაში, აი როცა საქმიანობას ეწევა, აი თუნდაც ის რესტორნები, ან მაგალითად მეზობელი არის, რომელიც მუსიკის მასწავლებელია და ბავშვები მოდიან და ამეცადინებს. ეს ცალსახა თმენის ვალდებულება, ვერ აუკძალავ მეზობელს მისი კომერციული საქმიანობის შეზღუდვას, თუ ის კომერციული საქმიანობა იმ კონტექსტში არის, რომელიც არის მიღებული იმ სამეზობლოში და ზოგადი, აი ზუსტად რასაც ვამბობდი, ადაწესებით. ანუ თუ მეზობელი მეზობელთან, უბრალოდ თუ ერთი მეზობელი ბავშვებს ამზადებს მუსიკაში, ეს რა თქმა უნდა თმენის ვალდებულებას იწვევს, მაგრამ თუ თქვათ ერთმა მეზობელმა პირველ სართულზე ვიტყვი, თქვათ, სიტყვაზე გახსნა რაღაც საამქრო და ჩარხები დადგა, ხო ხდებით, რა ვიცი, ხო წარმოვიდგინოთ, რომ ჩარხი შეიტანა და ჩარხს აგუგუნებს. ამ შემთხვევაში მას აქვს შეწუხებულ მეზობელს აქვს უფლება იჩივლოს და ამ ჩარხს წააღებინებენ და გაატანინებენ, მოკლედ სახლში არამუშავებინებენ. იმიტომ რომ სახლში ჩარხის ადგილი არ არის, მაგრამ სახლში პიანინოს ადგილი არის. კი ბატონო, კარგით, შემდეგ განვაგრძოთ, ესე იგი, სამეზობლოს ერთობლივ ქონებასთან დაკავშირებით ხარჯებს, როგორც ვიცით, გავიღებთ ხოლმე მეზობლების სხვადასხვა ხარჯებს, რა ვიცი, შენობას რაღაც ჭირდება, ვთქვათ, ეს ბოლო წლებია კი გაგვანებივრეს დახურვით და თვითონ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები ფარავენ ამ ხარჯს, მაგრამ ძირითადად, აი ხშირად გამიგია მე, ისე კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი, მე ვცხოვრობ პირველ სართულზე და ვთქვათ, მე მესამე თუ მეცხრე სართულის, ანუ ზედა სართულის რატო უნდა დავხურო ჭერი, სახურავის ფული რატო უნდა გადავიხადო? აი ამ შემთხვევაში რა ხდება, როგორ გაწილდება ეს ნახევი მეზობლებს შორის? კიდე ერთხელ ამ შემთხვევაში შეგუთმის ალბათ მთელი, ისე იგი, საკუთრება მრავალსართულიან, მრავალბინიან შენობებში განისაზღვრება იმ ფართით, რაც არის შემოსაზღვრული საცხოვრებელი ფართით, შიგნიდან. ანუ ძალიან ესეთი უტრირებულად თუ ვთქვათ, გარეთა კედლები, ეს კიბის საფეხურები, კიბის ეს მოედანი, ხო, სადაც ეს ჩვენი ოქონება რა თქმა უნდა, ხო, გარეთა კედლების შენობის, შენობის სხვენი და სარდაფები, ანუ ყველაფერი, ყველაფერი გარდა შიდა შიდა საცხოვრებელი ფართისა, რაც თქვათ ითვლება, რომ კერძო საკუთრება. დანარჩენი ითვლება ყველაფერი სამეზობლო საკუთრებად. ანუ ეს არის ყველაფერი მეზობლების. გარეთა კედელიც, შიდა კედელიც, კედელიც, სადარბაზოს კედელიც, კიბეებიც. შესაბამისად, მეზობელნი კეთილსინდისიერების პრინციპიდან გამომდინარე, სამწუხაროდ, ნუ ალბათ შეიძლება არც უნდა ეწეროს ახლა ეს ამაზე, ასე რომ ვთქვათ, როგორც მე პირადად სუბიექტურად ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ სამოქალაქო კანონმდებლობაში არ არის გაწერილი ვალდებული თუ არის თუ არა მეზობლებმა შეკრიფონ ფული. თუ არის რაღაცა გასაკეთებელი, კეთილსინდისიერების პრინციპიდან გამომდინარე, მეზობლები ვალდებულნი არიან შეკრიბონ თანხები კეთილსინდისიერებიდან გამომდინარე. თუმცა ვერ დააძალებ. არა, არა, დაძალება არ ხდება კეთილსინდისიერების. კი, არა,
ვალდებულე ბარარი ეს პიდა კანონით გათვალისწინებს ვალდებულე ბარარი კეთილსინდისიერი მეზობლები კლიფავენ ამ თანხას და ხვალ თუ ჭერია შესაკეთებელი ზეგ შეიძლება სარდაფი იყოს შესაკეთებელი და ამიტომ როგორც პირველი სართულის მეზობელი ამობს სახურავი მე არ მეკუთვნის ისე შეიძლება ზედა სართულის ან ხალის ამოქაჩვის სარდაფი არ მეკუთვნის ზოგს ეხლა მაღალ მრავალბინიან კორპუსებში ნაგვის პრობლემა, ნაგვის სუნის პრობლემა იყო. მაგ ლოგიკით პირველ სართულს უფრო აწუხებს და მეორე სართულს, ვიდრე მეცხრე სართულს და ვთქვა, მეცხრე სართულმა არ უნდა აკრიფოს ფული ამ ნაგვის გატანაზე. ამიტომ ესე არ შეიძლება მე ეს არ მეკუთვნის და ის არ მეკუთვნის. ეს ყველას ეკუთვნის, ყველა საკუთრება არის. ასეთ ინციდენტიც მახსოვს, რომ მეცხრე სართულმა რომ ვერა და ვერ მოახერხა ფაქტი იყო ესეთი თანხების აკრეფა. ადგა და თვითნებურად ესეც რა თქმა უნდა უკანონოა, მაგრამ ამითი სხვა მეზობლებს რა დაანახა? ადგა და თვითნებურად ჩაკეტა სხვენი. და მეზობლებს ვეღარ ჰქონდათ ძდომა სატელევიზიო ანტენებამდე. თუ თქვენი არ არის, ესე იგი ჩემია და ასე ამ ლოგიკით. ხო, პატარა მაგალითია. თუ ჩემია კიდე ავდექი და ჩავკეტე. ანუ პატუცემული ტელემაყურებლების გასაგონად თუ ამბობ, ხო? სწორად იფიქრა ამ კაცმა თავის ჭკუით რა და თუმცა კიდე ერთხელ მინდა გამეორდე რომ მთელი შენობა შიდა სახლების ანუ საცხოვრებელი ფართების გარდა არის მეზობლების, მეზობლებმა უნდა აკრიფონ თანხები, ამისათვის კანონმდებლობა არსებობს ვიტყვი სამხანაგობებზე, არსებობს კაი სამსახური არის, ნუ რუსთავის მაგალითზე ვიტყვი და ალბათ სხვა რაიონებშიც იქნება ალბათ, ნუ რუსთავში ყოველ შემთხვევაში ეს არის რუსთავის კორპუსი IP, რომელიც აი მოქალაქეებს აი ეს სამეზობლო ურთიერთობებში ეხმარება და ურეგულირებს ამ საკითხებს. მეზობელი როდესაც სახლში აკეთებს რემონტს, აი ამ შემთხვევაში ზოგს ხშირად ეწელება რემონტი, ასე ვთქვათ, ერთ თვეში დასამთავრებელი, ერთ წელიწადში შეიძლება ისი ბრალია, მაგას არ აქვს მნიშვნელობა ხელოსნის თუ დამკვეთის. აი ამ დროს თუ არსებობს რამე ისეთი რომ ან შეიზღუდოს მეზობლის რემონტის ხანგრძლივობა ან რაღაც წერი ნაგავი ჩება ხო იქ რემონტიდან და შეიძლება ამ დროს რემონტი ზოგადად ისეთი საქმიანობა როცა მოქალაქე აკეთებს თავის სახლში თქვა სახლის რემონტზე როა საუბარი. ანუ ეტაპობრივად მოხდეს გატანა, განახლებას, განახლებას. ეხლა როგორ რაღაც არის რემონტი თქვა ერთი ნაწილი სახლში ბათქა ბუთკი რო არის თქვა რაღაცას რო ანგრევენ. ხა ეს ნგრევა ну окле вадиანია вадиანია რამდენი დაანგრიოს კედლებს ხوار და ანგრიოს აი უფრო სამშენებლო ნარჩენებს უფრო სამშენებლო ნაგავზე პირდაპირ ვალდე და როა ქუჩებს და ალაგებს თქვა და როცა შეუძლებელია გავლა გამოვლა მეზობელი ვალდებულია გაიტანოს ეს სამშენებლო ნაგავი თქვა შეწუხებულ მეზობელს შეუძლია გამოიძახოთ ამ შემთხვევაში თუნდაც პოლიციის შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც ამ შემთხვევაში მოუწოდებენ ანუ ხელშეშლა არ უნდა მოხდეს სადარბაზოში რაღაც გასავლელი მაგას ვამბობ, ანუ მოუწოდებენ რომ ეს ნაგავი გაიტანონ იმ მეზობელს შესაბამის ოფისაც შეადგენენ. თუ მაგალითად ისეთ ადგილას არის განთავსებული ეს ნაგავი, რომელიც საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას, ახლა შეიძლება სადარბაზოში კარებთან რო დაგილაგოს, ამ შემთხვევაში ის ვალდებულია ეს გაიტანოს. ბოლოს და ბოლოს თუ მეზობლობა ამ გატანაში შენს დაეხმარე, ვთქვათ, ხო? ვთქვათ, თუ მამაკაცი ხარ, თუ ქალბატონი ხარ და იქ მეზობლის ქალბატონი ერთად მოხვეტეთ ნაგავი თუ არის. ახლა თუ ძალით არის და უდიერად არის დამოკიდებულობა, კიდე ერთხელ ვამბობ, ასეთ ურთიერთობებში ჯობია ჩარეული იყოს კომპეტენტური ორგანოები, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც შესაბამის ოქმებში ადგენენ და მერე შესაბამისად გამომდინარე იქიდან თუ რაზიანი ადგება მეზობელს, უკვე სამოქალაქო წესი შეიძლება ამაზე ვთქვათ დავა. აი გარდა მაგრამ აი ის თქვამდე თუ ეზოში ყრის ნაგავს, ეს უკვე პირდაპირ ადმინისტრაციულ ჯარიმას ექვემდებარება. ხო, ნაგვის დაყრა აკრძალულია. სამშენებლო ნაგვის ეს პირდაპირ ვიცით რომ აკრძალულია და ჯარიმას ექვემდებარება, მაგრამ ეზოებში სადაც დგას ხეები, რომელსაც შივა ფოთლები, ესეც მეზობლების ტერიტორიაზე იყრება, ან ეზოში მეზობლები ხშირად
ვიან აფუჩებენ ამ ფოთლებს, ცეცხლს უკიდებენ და საკმაოდ საშინელი სუნი დგას, ხო? ახლა სპათაშორის ეს ბოლო პერიოდი, ბოლო თვეებია, ჩემ სეზონში ყოველ შემთხვევაში ესეა და სხვაგანაც ესე იქნება. ეზოვეები შემოდიან, რომლებიც ძირითადად დაკავებული იყვნენ ქუჩის დალაგებით და გვიან ეზოებს, ეს ძალიან კარგია. მაგრამ ნუ მოხდა ისე, რომ ვერ მოასწრო იმ ეზოებს, ხო, ყოველდღე არ ხდება ეს ნაგვის გატანა, ფოთლების გატანა ეზოდან. რამდენად მიზანშეწონილია და რამდენად დაშვებულია, რომ ცეცხლი წაუკიდოთ ამ ნაგავს? არანაირად. პირდაპირ მინდა მოუწოდო და ვთხოვო, თქვათ, რუსთავის მოსახლეობას და ქვემო ქართლის მოსახლეობას, ჩვენს ეთერს ქვემო ქართლის მოსახლეობა უყურებს, ხალხო, ნუ დაწვავთ ფოთლებს. პირველ რიგში ჯარიმა არის, 600 ლარიანი ჯარიმა არის ასეთ ქმედებაზე, როცა ფოთლებს მოაქუჩებთ და წვავთ, ამაზე არის ჯარიმა. თუ სიკეთის გაკეთება გინდათ და დალაგება გინდათ, მოაქუჩეთ, აიღეთ ცელოფანი, რამე ეს თქვა ცელოფანში ჩაყარეთ და ეს ცელოფანი ჩააგდეთ ნაგვის ურნაში. მეორე, მეცნიერებმა და ექიმებმა დაადასტურეს, რომ ეს ფოთლები, გამხმარი ფოთლების ნამწვი არის კარცეროგენული, მომწამლელი, რომელიც დიდი სიხშირით, დიდი, ნუ დიდი ალბათობა იმისა, თქვა დადგენილია, რომ ესეთი ნამწვი იწვევს კიბოს. აი, ჩვეულებრივად იწვევს ონკოლოგიურ დაავადებებს. ცალკე ჯარიმა, ცალკე კიბოს იწვევს. და მესამე კიდე, რაც ყველაზე პარადოქსულია, ახლა ეს ჩემ სუბიექტურ აზრს ვამბობ, ეს ნაწვი რო დარჩება, იგივე ნაგავი არ არის? ის ნაგავი, ის ქარი დაუბერავს და ის წვრილი ნაგავი რო არის, ისო შემოიყრება სახლში, ვიღაცა რეცხავს და გარეცხილს არეცხზე ცეცხლისუნი აზდის, ზოგი ისევ გაუსრება. ამიტომ თუ სიკეთის გაკეთება გინდათ, მეზობლები შეჯგუფდებით, თუ ერთი მეზობელი, თუ რამოდენიმე მეზობელი, აკრიპეთ ეს ნაგავი და სანაგვე ურნებში ჩაყარეთ. ნუ დაწვავთ. კიდე ერთხელ ვამბობ, ჯანმრთელობისთვის მავნებელია, როგორც მოძანე, რომ იწვევს ონკოლოგიურ დაავადებებს. მეორე, ჯარიმა 600 ლარი. გასაგები, გაითვალისწინებს ალბათ მოსახლეობა. აი, შენობაში ხშირად უფრო ძველად ხდებოდა ხოლმე მიშენებები და ეხლაც ბევრს აქვს ამის საშუალებაც და სურვილიც და მიშენებასთან. მიშენებას ნებართვა უნდა. ხო, მაგას ვამბობ. ხო, შეიძლება ნებართვის გარეშე აშენოს, ხო, დაიწყოს მიშენება. აი, მეზობლები რას შვებით ამ დროს? რა თქმა უნდა, უნებართვა, რომელიც შეიძლება ხელს მიშენება. უნებართვა მიშენება მეზობლები თუ დაიწყო და უნებართვა არის, მეზობლებმა უნდა შეატყობინონ ზედამხედველობის სამსახურს და მე კანონმდებლობით გათვალისწინებული ქმედებები, ამაზე ახლა აღარ შევჩერდები, საბოლოო ჯამში დაანგრევ დემონტაჟზე ქმედებარება, უკანონო ნაგებობა, მიშენება იქნება თუ ცალკე აშენებული ფარეხი, ცალკე ფარეხი რო იყოს, იმასაც დემონტაჟი. გარდა იმისა, რომ ნებართვა ჭირდება, ვთქვათ, არგილობრივი თვითმართველობის ორგანოები. მეზობლების თანხმობაც. ხო, აი, ეგ მაინტერესებს. ანუ თანხმობა არ გაიცემა თუ მეზობლები წინააღმდეგი იქნებიან? ისე იგი, შესაბამისი მერი, შესაბამისი სამსახური ითხოვს ალბათ. მერის შესაბამისი სამსახური არავითარ შემთხვევაში არ გასცემს შენობის, ისე იგი, კონსტრუქციული ნაგებობის დადგმის უფლებას. კონსტრუქციულ ნაგებობაში ითვლება როგორც აივნის ამუშენება, როგორც მიშენება, ასევე, აი, თქვა, ცალკე შენობის აშენება. ანუ სახლის ფასადის დარღვევაც კი არ შეიძლება? არანაირად არ შეიძლება, თუ მეზობლების თანხმობა არ არის. ან წერილობით თანხმობა. გასაგები. და თუ ეს თანხმობა მიცემულია, ყოფილა ხომ ჩვენ ქონია ესეთ შემთხვევა, თანხმობაც მიცემულია, მიშენებაც რეგისტრირებულია ყველაფერი და რაღაც მიზესთა და მიზესთა გამო მე რომელიღაც მეზობელს გაუჩნდება იმის სურვილი, რომ იმას აქვს მიშენება, მე არ ვაძლევენ და ასეთი დავებიც ხშირად ხდება ხოლმე. მაგრამ ყოველთვის მაინც ბოლოს მივიდივართ იქამდე, რომ თანხმობა გამოწვევადი არ არის. თუ მეზობელმა, გააკეთა, ისე იგი, დადგა კონსტრუქციული ნაგებობა და მეზობელს აქვს თანხმობა ამაზე, მაგრამ მე რაღაცა წაიჩხუბეს და ეხლა აღარა ვარ თანახმა, ესე არ არის. აი, თუ დაარღვია, ეს ნორმები, ვთქვათ, სხვა ნორმებით უნდა ეშენებინა და აშენებულია სხვა ნორმებით, ვთქვათ, ცოტა მეტი, ვთქვათ. ამაზე თუ წავიდა ძავა, შეიძლება დემონტაჟამდეც მივიდეს საქმე, მაგრამ ეხლა ის უბრალოდ მეზობლებმა ერთმანეთს რაღაცა, ვთქვათ, დაიჭუბეს და ახლა აღარა ვარ თანახმა, ესე არ ხდება. გასაგებია, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. დაგემშვიდობებით, პატივცემულო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 21:00-სა და 21:10-ზე. კარგად ვწანდებოდეთ.